ქართული რეგიონი ავღანეთში ჰელმანდის პროვინცია, სადაც მშვიდობის უზრუნველყოფა ქართული ჯარის კაცების პასუხისმგებლობაა. თქვენ ახლა ნახავთ კადრებს ავღანეთის ქართული ბაზებიდან, შუკვანი და ერთობა, ასე ქვია სამხედროების დისლოკაციის ადგილებს, კურიერის გადამღები ჯგუფი მათ პატრულირებაზეც გაყვა. ეს ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო ოპერაცია ავღანეთში და მით უმეტეს იმ რეგიონში, სადაც ქართველები მსახურობენ, რადგან სოფლები, სადაც სამხედროები შედიან, ხშირად თალიბების თავშესაფარია. დავით კაკულიამ რამდენიმე დღე გაატარა ჩვენ ჯარისკაცებთან ერთად და ახლა ის თავის შტაბის შლებებზე პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. დათო, ცნობილია, რომ ჰელმანდი ავღანეთის ყველაზე ცხელი წერტილია. რითია გამორჩეული ქართული ასეულის მისია? Პირველ რიგში, რა თქმა უნდა ითქვას ქართველ ასეულზე, რომ ისინი გამოირჩევენ მაღალი მობილურობით და ოპერაციებს, რამდენად ჩვენ ამერიკელმა სამხედროებმა გვითხეს, ატარებენ ძალიან სწრაფად და ხარისხიანად ჩატარებულ ოპერაციად ითვლება კონკრეტულ სოფელში შესვლა, გამოვლენა, თალიბების გამორჩევა ჩვეულებრივი მოსახლეობისგან. ამას გარდა ქართველ ასეულს აფასებს ადგილობრივი მოსახლეობა, რაც აისაფრის არის ძალიან მნიშვნელოვანი კონკრეტული ყურადღება ეთქვა, სწორედ აი მიმართულებას, ადგილობრივებთან ურთიერთობას. ქართველი სამხედროები გამორჩეულები არიან იმითაც სხვა ქვეყნის ჯარისკაცებიდან, რომ ისინი მუდმივად უწევენ ადგილობრივებს დახმარებას. ავღანეთი, ჰელმანდის პროვინცია, ქართული სამხედრო ბაზა შუკვანი, ავღანეთის ერთ-ერთ ყველაზე საშიშ პროვინციაშია. იქ განლაგებული ქართული ასეული ყველა იმ გადასასვლელსა და სოფელს აკონტროლებს, რომელსაც თალიბები თავსაფარებენ. საცხოვრებელი პირობები რთული, კლიმატი კი მკაცრია. ჯავშანჟილეთი და ჩაფხუდია გადარჩენისთვის აუცილებელი პირობაა. სამხედროები პირველ რიგში ჟურნალისტებს ბაზის გარეთ პატრულირების დროს გადაადგილებისა და ქცევის წესებს უხსნიან. თუ მოხდება მანქანის აიძაფეთება, პირველი შეჩნა გაკეთეს, ყველა მანქანაში არის ორი საკომბლე ბოჭა, თვალე და ფეხი. თუ ვინმე დაშავებული იქნება მანქანაში, უნდა დაწმოვადოთ ყველა საკომბლე ბოჭა. ბაზიდან პატრულირებაზე 5 კილომეტრში მდებარე სოფელ დუოფში ავტომანქანებით გადიან. ქართველმა ჯარისკაცებმა სოფელი უნდა შეამოწმონ. სპეციალური დაჯავშნული მანქანები დუოფამდე ნახევარი საათია საჭირო. დუოფის ირგვლივ უსაფრთხოების ზოლი გაკეთდა. წინ გამნახველები ვიდიან ყველაზე მძიმე და საპასუხისგებლო სამუშაოს სწორედ ისინი ასრულებენ. ნაღმები თალიბების ბრძოლის მთავარი საშუალებაა. სოფელში შესასვლელი ბილიკი ოპიუმის პლანტაციებზე გადის. ეს სოფელი ამ ნარკოტიკის ახალმოსავალს რამდენიმე თვეში აიღებს. ეს კიდევ ერთი პლანტაციაა. მისი დამუშავება მეპატრონემ ვერ მოასწრო. ავღანეთის მოსახლეობის 90% თავს სწორედ აი ამ მცენარის მოყვანით ჩანს. ეს არის ეგრეთ წოდებული მარიხუანა, რომელსაც ადგილობრივი ავღანელები ყანებში ამუშავებენ, ამის შემდეგ კი გასაყიდად გაქვთ. როგორც წესი, სამხედროების სოფელში შესვლის შემდეგ მოსახლეობა სახლებში იმალება. გარეთ ძირითადად ბავშვები და სოფლის მოლარჩება. ავღანელებში, რომლის მოსახლეობის 80% პუშტუნები შეადგენენ, მოლა დიდი უფლებებით სარგებლობს. ქართულ სამხედროების მასთან კარგი ურთიერთობა აქვთ. ის მათ ინფორმაციასაცვლის თალიბებისა და სხვა სოფლის წარმომადგენლების გადაადგილების შესახებ. ქართული ჯარისკაცები კი ადგილობრივებს სამედიცინო დახმარებას უწევენ. სოფლის მოსახლეობასთან კარგი ურთიერთობა ჰელმანდის პროვინციაში უსაფრთხოების დამატებითი გარანტიაა. არის შემთხვევები, როდესაც სოფელში შესვლისთანავე ცეცხლი ერთდროულად რამდენიმე სახლიდან იხსნება. ჩვენც უც ვერაფერს ვიტყვით ქართულ სამხედროებზე. თალიბების საფრთხე მარტო მათთვის კი არა, ჩვენთვისაცაა. თქვენი ჯარისკაცები მათ წინააღმდეგ ბრძოლაში გვეხმარებიან. სოფელში დიდხანს გაჩერება სახიფათოა. შემდეგი გაჩერება ბლოკსაგუშაკო ენგურია. სახელი ჯარისკაცებმა შეარჩიეს. აქვე წვდება ყველა მანქანა და პიროვნება ავღანელ სამხედროებთან და თარჯიმნებთან ერთად. ჯარისკაცები ამბობენ, რომ თალიბებს ბევრი ადგილობრივი ეხმარება და შესაძლოა რომელიმეს იარაღი ან ნარკოტიკები გადაჰქონდეს. კარგად აუგეს ალღო და საკმაოდ წარმატებით შეასრულეს ამოცანა და როდესაც 32 ბატალიონი მოვიდა უკვე შესაძლოათ, მათ უკვე მომზადებული ნიადაგი დახვდათ, თუმცა ბევრია კიდე გასაკეთებელი. ბევრი ამოცანა აქვს შესასრულებელი. ბაზაზე დაბრუნების შემდეგ ქართველი სამხედროების მიერ ოპერაციების დროს ამოღებული იარაღი, ნაღმები და ნარკოტიკები გვხვდება. ასეული კიდევ ერთი გასვლისთვის ემზადება. ბაზა შუკვანიდან რამდენიმე კილომეტრში მეორე ქართული ბაზა ერთობა მდებარეობს. შუკვანი ძირითადი ბაზაა. ეს სახელი მას ოპერაციის დროს დაღუპული ქართველი სამხედროს საპატივსაცემოდ უწოდეს. მუხრან შუკვანი და მისი 4 თანამებრძოლი ერთ-ერთი სიმაღლის აღების დროს დაიღუპნენ. აქედან ზუსტად 3 კილომეტრში ავღანური სოფელი შაბანია, რომლის გაკონტროლება კოალიციურ ძალებს ამ დრომდე უჭერთ. ამ სიმაღლის აღებას კი 31 ბატალიონის 5 ჯარისკაცის სიცოცხლე ემსხვერპლა. მას შემდეგ, რაც ქართველი სამხედროები მოვიდნენ თალიბმა მებრძოლებმა, რამდენიმე კილომეტრით უკან დაიხეს. ამ ბაზას კი დღეს ქართული სახელი ერთობა ქვია.
მიუხედავად ამ დიდი რისკისა ამ დანაკარგისა ქართულმა ჯარისკაცებმა ვაჟკაცურად და მამაცად გააგრძელეს ოპერაცია დაიკავეს სიმაღლე და დღესდღეობით ჩვენ უკვე აქ როგორც ხედავთ 32 ბატალიონი თავისუფლად და ვაჟკაცურად აგრძელებს ასე დაკისრებულ მოვალეობას პავლაც მიდის რა უხსნელი საუბარი ერთობაზე დაღუპულ სამხედროებს სამხედრო კაპელანმა პარაკლისი გადაუხადა ქართულ ჯარისკაცებს ყველა ბაზაზე სალოცავი კუთხიანი ეკლესია აქვთ თავისუფლად დროს ისინი სწორედ ლოცვა შეატარებენ ეკლესიის ამშენებელი ადამიანი ნამდვილად ამტკიცებს იმას რომ ის არის ნამდვილი ქრისტიანი ისინი თავიანთი საქმითაც ამტკიცებენ ამას ღერცმა დაანოსოს და ღერცმა გააძლიეროს ყველა მართლმადიდებელი აფხოფი ავღანეთში მყოფი უმაღლესი სარდლობა ქართული ჯარისკაცების მომზადების დონეს დადებითად აფასებს ქართულ სამხედროების მადლობას დავალების სწრაფი შესრულებისა და საბრძოლო სულისკვეთებისთვის აისაფის სარდალი ოთხვარსკლავიანი გენერალი დევით პეტრიუსიც უხდის ქართული სამხედროები მოვალეობას თავს კარგად ართმევენ მე ისინი მოვინახულე ჰელმანდის პროვინციაში რომელიც ავღანეთის ერთ-ერთ რთულ რეგიონად მიიჩნევა მათ მნიშვნელოვანი მისიის შესრულება აკისრიათ ისინი ყველაზე საშიშ ზონაში ატარებენ ოპერაციებს და სამუშაოებს შთამბეჭდავად ასრულებენ ისევე როგორც ამას აკეთებდნენ ერაყში სადაც პატივი მქონდა ემსახურა მეთაურის რანგში საბრძოლო ოპერაციები ავღანეთში გვიან ღამითაც გრძელდება ბაზებზე კი ამ დროს ყველაზე რთული მისია გუშაგებს ეკისრებათ ჩვენ საკმაოდ მდიდარი მასალა ჩამოვიტანეთ ავღანეთიდან უკვე კურიერის სხვა გამოშვებებში ჩვენ შემოგთავაზებთ რეპორტაჟებს ქართული სამხედროების შესახებ უკვე სხვა ბაზებიდან და აგრეთვე სამოქალაქო ჰუმანიტარულ მისიას ავღანეთის ერთ-ერთ სოფელში მადლობა და თუ ჩვენ მოულოდებით ჩვენს რეპორტაჟებს ავღანეთიდან ეს იყო დავით კაკულია